თვეების განმავლობაში ვამტკიცებთ იმას, რომ გიგაურმა მოქმედება განახორციელა აუცილებელი მოგერიების ფარგლებს. ძალიან კარგად ჩანს ვიდეო კადრებში, თუ როგორ ურტყავს პოლიციელი შეკრულ მუშტს სახეში ანატოლი გიგაურს და სულ 2-3 წამში უკვე გიგაური ახორციელებს იმ მოქმედებას, იქნევს ხელს პოლიციელის მისამართით, შესაბამისად იგერიებს მას. ანუ ბუნებრივია, რომ იგი იცავს საკუთარ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. როდესაც პოლიციელი ძალადობს ადამიანზე და პირველი აკეთებს პოლიციელი ამას, რა თქმა უნდა, იგი მხოლოდ ფორმალურად არის ამის შემდეგ პოლიციელი და მას ეხსნება რეალურად სტატუსი პოლიციელისა. ჩვენ ვთხოვდით მოსამართლეს შეეფასებინა მათ შორის ეს ნაწილიც, კერძოდ ვთხოვდით, რომ განაჩენში ერთი წინადადებით მაინც აესახა პოლიციელის მოქმედება და დაერქვა ის სახელი სამართლებრივად, რაც ქვია ამას. ანუ პოლიციელის მოქმედება იყო ძალადობრივი ხასიათის თუ არ იყო ძალადობრივი ხასიათის. 8 თვეა გასული იმ ჩვენებიდან, რაც ჩვენ მივეცით საგამოძიებო ორგანოს და ეპიზოდებად ავწერეთ დეტალურად, რა ეტაპზე მიიღო ანატოლი გიგაურმა დაზიანება და რა ეტაპზე გადაამეტეს ძალადობით პოლიციელებმა უფლებამოსილებას. პირველი ეს იყო აქციაზე, პოლიციელმა შეკრული მუშტი დაარტყა სახის არეში გიგაურს. მეორე ეპიზოდი დაკავების ფაქტი, როცა ანატოლი გიგაური ვეფხიდამოყმის ძეგლთან დააკავეს და რამდენიმე პოლიციელი, დაახლოებით 10-ზე მეტი პოლიციელი მას ფიზიკურად გაუსწორდა და თქვენ ძალიან კარგად ნახეთ პირველ პროცესზე სისხლის ჩაქცევები და ექსკორიაციები როგორ აღენიშნებოდა ანატოლი გიგაურს და ეს იყო დაკავების დროს უფლებამოსილების ძალადობით გადამეტების შედეგი და მესამე ეტაპი, რაზეც დღეს საბოლოო სიტყვაში უთითებდა გიგაური და თავისი ენით მას ამას არქმევდა წამებას, გიგაურს დაზარალებული ვახტანგ გაბუნია შეახვედრეს პოლიციის დეპარტამენტში და ვახტანგ გაბუნიამ გაიმეორა ძალადობრივი მოქმედება. კერძოდ მან თავის და უკანა ზურგის არეში რამდენჯერმე დაარტყა გიგაურს ხელი. ეს სამივე ეპიზოდი თავისი ფაქტებით ბუნებრივია ჩვენს მიერ მიწოდებული იქნა იმ დროინდელ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურზე დაახლოებით 8 თვის უკან, თუმცა დღემდე არანაირი შედეგი არ არის, არავინ არ არის დასჯილი და არათუ დასჯილი თვეების განმავლობაში ვითხოვდით, დაზარალებულად არ არის ცნობილი ანატოლი გიგაური.